მოგესალმებით ჩემო მაყურებლებო და მეგობრებო. დღეს გადავიღებთ Minecraft-ს, ოღონდ ნამდვილს კომპიუტერის. აგე? Pojav launcher-ი. Opens და Play-ს დავაჭირეთ უფრო სწორად. ეგრე რომ ჩაირთო იმენა. ვიდეოს რო იღებ იცის რა Minecraft-მა თვითონ რომ და ჩაირთოს მალე. და იცით ერთ წამ. არაფერი ისეო. ესე შევინდით რაღაც სხვა იყო. ესე 44 გამომწერზე ავედით, მათ ძალიან დიდი მადლობა. მართლა ჩემი ოცნებაა რომ 100,000 გამომწერზე ავიდეთ, მაგრამ ჯერ მაგამდე ძალიან დიდი დროა. ჯერ 100 გამომწერზეც არა ავსულავთ და ძალიან დიდი დროა მაგამდე. რავი. ესე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქეთ და არხის გამოწერა. რა იციდეთ, ეხლა ჩვეულებრივ რა თქმა უნდა უნდა იმას ქნას, ჩაერთე რა ცოტა მალე. როცა უნდა თვითონ მალე ერთვება და როცა არ უნდა მაშინ არ ერთვება. და იციდეთ. ოხ რა. ცოტა მალე ჩაირთა, აჰა, ჩაირთო. აი ეს ადგილი კი ძალიან კარგია და ისე ესეთ ადგილას რო გავჩდეთ ძალიან კარგი იქნება. ნახე რა კარგი ადგილია. ახალი სამყარო. ეს ახალი სამყაროს შექმნა. ეგ ვიდეოს ვიღებდი, მაგრამ წამეშალა შემთხვევით რაღაც კნოპკებს დამეჭირა და წამეშალა ეგ ვიდეო და გარშემიჩინოთ არა უშუალოდ. გადარჩენა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმ დღეს ვიდეოს ვიღებდი ჰარდქორზე და მანდაც რომ იმას ავქენით. ძალიან ბევრი რკინა ავიღე რაღაცეები და ზომბი მოდიოდა რაღაც ცეცხლი ეკიდა და ო და მეც რომ მომედო იმას ქნა რა მეც გადამედო ცეცხლი მეც წამეკიდა ცეცხლი და მოვკვდი. თან იმ ერთი ორის და არა ერთის და კი რკინა მქონდა ხელში და ვიდეო წამეშალა. ეგრევე. ცოტა მალე ჩაიტვირთე რა არა გადაგაშოვე იმენა. აი მაინკრაფტებში მართლა ეს არ მევასებ, აი რომ მალე არ იტვირთება. აი ძალიან მალე საერთოდ არ იტვირთება რა. ისე დავდე მაინკრაფტის ვიდეო და Car Simulator 2-ის ვიდეო და როგორ უნდა გადმოვიწეროთ ეს მაინკრაფტი, ეგეც დავდე. და ჯობია უყუროთ, გადახვიდეთ ჩემ არხზე და უყუროთ. დილით დავდე ოღონდ. დილითვე გადავიღე და დილითვე დავდე. რომ მალე უყუროთ. აუ თქვენ კიდე შენ თქვენ კი არა, შენ კიდე რაღაც მალე არ ითვები რა. ტვინი შეჭამა იმენა. ისე თბილა. რავი დღეს დათვა, კარგად თბილა. იმ წინეებზე ძალიან ცუდი სიცივეები იყო რა. მიდი ცოტა მალე რა, გამოდარები. მიდი, მიდი, ჰა, ცოტა მალე. ძალიან დიდი მადლობა მართლა 44 გამომწერისთვის. ძალიან დიდი მადლობა. არ მეგონა ეს მალე ორ თვეში ავედით 44 გამომწერზე. ცოტა არის, მაგრამ საკამარისია ეგეც. იუთუბერი გავხდი რა, კაროჩე ძალიან ვოცნებობდი. თქვენ ის მართლა კომენტარებში დამიწერეთ, გასწავლეთ თუ არა იუთუბერი როგორ უნდა გავხდეთ, იუთუბერები რა, როგორ უნდა გავხდეთ. და გასწავლით. და ეს თამაშები როგორ უნდა ეს თამაშებში თამაშის ვიდეოები როგორ უნდა გადავიღოთ, მაგასაც გასწავლით. ოღონდ კომენტარებში დამიწერეთ თუ გინდათ თუ არა. გინდათ თუ არა. მე ბავშვობიდან ვოცნებობდი მართლა იმას იუთუბერობას და როგორც ხედავთ აქ ვარ. ვისწავლე უკვე. იუთუბერობაც ყველაფერიც ლაპარაკიც ესე ისე. არა 11 წლის ვარ მართალია, მაგრამ რავი. მაინც. თქვენ რამდენი წლისები ხართ ისე? დამიწერეთ კომენტარებში ეგეც. 9, 11, 12, 13 რამდენი. აუ, ოღონდ ეს ბიომი არა ბიჭო, ოღონდ ეს ბიომი არა. აი ეს ბიომი იცი როგორ მეზიზღება, თქვენ აზრზე არა ხართ. აი ამ ბიომის გარდა არაც ერთი ბიომი არ მეზიზღება. იცი რატომ? იმიტომ რომ აქ ცხოველებიც არ არიან. უფრო სწორად, საჭმელი საერთოდ არ არის აქ. არც არაფერი არ არის აქ. რავი რატომ არ არის ისა რა ქვია. უყურე რა ეს ხეები კიდე მიკაიფებიან რა. საჭმელი აქ არ არის ამ ბიომში. და რატომ ეგ ძალიან მინდა? ერთი ორი ცალი ქათამით გამოჩნდა და ღორი. ახლა გავიგე ღორის ხმაც. და ძალიან მალე უნდა მოკლედ ღორიც, თორე თუ შევრები ვიყავით,. ესა survival-ს კი არა, ვერაფერს ჩვენ აღარ გადავიღებთ. მოდი ახლა დავქრავთ ხეები, რა თქმა უნდა. მერე ისა წერა კი არა და crafting table, მერე ესენი ესე იმას ვქნათ და დავაჭეროთ sheets და 108, აგი ორი ცალი ღორი ყოფილა. მოდი ახლა დავქრავთოთ ხის წერაქვი. ის ხის ისე ხის ნივთებს რატომ აკეთებენ ხოლმე, ეგ მაინტერესებს. ზოგი იუთუბერები არიან, რომ ხის ნივთებსაც აკეთებენ და რატომ ეგ მაინტერესებს მართლა. იმიტომ რომ ხის ნივთების ვერ ვეცდა რომ და აი ნეზერაიტამდე თუ მივაღწიეთ ამ ეპიზოდებში, რავი, საღოლო, მართლა საღოლო. ეს ნაწილი ერთია. შეიძლება 20 ეპიზოდამდე არა და თქვენ დამიწერეთ კომენტარებში, რომ რამდენ ეპიზოდამდე გადავიღო ეს ვიდეო. რავი, მე ეს მაინკრაფტის ეპიზოდები. მე ვფიქრობ, რომ 50 არის ყველაზე კარგი. მაგრამ ცოტა დიდი დრო დამჭირდება მაგაში და მოტივაციაც. 18 მეყოფა? არა, 22 ცალი მინდა რა. ხმალს არა ვქრავთ მე. იმიტომ რომ ხმალი არ ვარ რა, ნაჯახი უფრო კარგი არის. ნაჯახით ორი დარტყმით კვდებ, ერთი დარტყმით ეგრევე კვდება ცხოველი და ყველაფერი და თან უფრო მეტი ისა აქვს, დემეიჯი აქვს ნაჯახს. არ მინდა ხმალი გირე. მოკლედ რა. ეხლა დავქრავთოთ, მოდი. ნაჯახი. აქ დავდოთ და წერაქვი. მეთქი ის ხმა არ გული გამის გადავწყვეტ. შენი ეგ და ეგ რა ბიჭო. ეხლა ფურნე ისი მინდა კიდე ორი ცალი, რა თქმა უნდა. მე 24 ცალი ზუსტად მიყო რა ამებში. <coughs> ცოტა გაციებული ვარ, არ შეიმჩნევთ. მოდი აქ რა. აძინ. აძინ. აი ეს იცი რატომ არ 2 3 აჰა 4. კიდე მოდი აქ. ცოტა ხორცი არის. ბიჭო, 5 6 სადა ხარ? 6, აჰა, 6 სემ სემი და ოსემი ღა მინდა რა. ოსემ. ეს რუსულად დავითვალე ოსემ. აი ეგ არის. 10 ცალი ხორცი გვაქვს რა, ძალიანაც კარგი. 10 ცალი ხორცი გვეყოფა სამაგზავროდ. ო ეს ბიომი არ მევასება აქ რა ვაფშე რატომ დავსპავნდი, მაგრამ აგი, რაც მთავარია აძინ. აჰა, აგი გითხარით ერთი დარტყმით კლავს მეთქი, უბრალოდ მე არ ხვდებოდი ხორცს რო ვარტყავდი, იმიტომ რომ დაბლები არიან. პატარები რა, იგივე. მოდი ახლა წავიდეთ, რა თქმა უნდა, უნდა წავიდეთ. დღეს შეიძლება ცოტა პატარა ეპიზოდი გადავიღოთ, მაგრამ ეგ არაფერი. ლავა, რა მჭირდება რომ კიდევ კარგია იქ არ ჩავარდი. წყალში თორე მე აქედან რა მოვიდოდა და. უბა ყინული გაეცრო. ნეტა თოვლი როდის მოვა რა აქ? ისა რა ქვია, კახეთში. ანუ წნარში ვცხოვრობ მე. და თოვლი ჯერ საერთოდ არც მოსულა, მაგრამ მაგარი ყინვები კი არის. ოპა, ღორი გაეწო, აჰა, ეგ. პატარები ხართ. აუ, ბიჭო, ოპა, ცხვარიც ვიპოვნეთ. ძალიანაც კარგი. 13 ცალი ისა ღორის ხორცია თქმა უნდა. მოდი აქ რა ბიჭო, მოდი აქ ნერვებს უყურე, ოთხი დარტყმით ძლივს მოკლა მოკვდა ხედავ? და აი ეგრევე. ბიჭო, ფოთოლს დავარტყი და რანაირად მოკვდა. ცოტა რაღაც ბაგები აქვს ამ თამაშს მგონი. მაგრამ ეგ არაფერია, რაც მთავარი ხო მოკვდა. აი ეგ ცხვარი დავინახე წეღან, აგი მართალიც ყოფილვარ. მოდი აქ. მთავარია საჭმელია ჩვენი მიზანი. საჭმელი გადაგვარჩენს, თორე სხვა ვერაფერი. უყურე, ერთი დარტყმით კვდებიან ეგრევე ცხვრები. ცხვარი მაგარია, ცხვრის ხორცი მაგარია. ღორის ხორცი მიყვარს ყველაზე მეტად მე. ღორის აი მწვადი იმენა შეიწვება. და კაკრას მომშივდა კიდევაც მწვადი როგორც ვახსენე მოშივდა პერსონაჟს. მაგრამ ეგ არაფერი რა თქმა უნდა, აქედან უნდა მოვტეხოთ და როცა მომშივდება ძალიან, მაშინ შევჭამ საჭმელს და გამოვწვავ. მოდი ახლა აქ იმას ვიზამ. ხეებს მოვჭერ ოთხი ცალი რომ სმოკერი გავაკეთო. მოიჭერი. აი ბიომი არ მევასებო თორე ხეები კარგია. აი ეს ხეები ყველა ხე ერთ ბიომში ამოდის რა, ნებისმიერ ბიომში. ხო და კაროჩე მომისმინეთ რა. აუ ცოტა მალე წადი რა, აქედან გასაღწევი არ არის საერთოდ. ვაიმე დავიტანე ჩემი ნორბენისგან, უკვე მომშვიდა კაცს. განა სინამდვილეში მჭში არა, თამაში მომშვიდა. არ გეგონათ რომ სინამდვილეში მომშვიდა. ო ბიჭო, სულ ყინულებია და რა აქედან არანაირად უნდა გავაღწიო. თუ არა და სხვა იმას გადავიღებ. Minecraft-ს, სხვა Minecraft-ის survival-ს გადავიღებ, ან საერთოდ. იმიტომ რომ ეს უფრო საინტერესო იქნება დამეთანხმებით ალბათ. აი ეს და აი ეს. ისე ქიმერას უყურებთ? მე ვუყურებ და ძალიან კარგი იუთუბერია მართლა. Slender BM-საც უყურებ, ამიკო ზარქუასაც კიდე. Slender BM Drive, Slender BM-ის მეორე არხი, ყველას უყურებ, მაგის ყველა არხი გამოწერილი მაქვს. ამიკო ზარქუას არხიც გამომწერილი მყავს. მაქვს უფრო სწორად და ძალიან კარგი იუთუბერები არიან მართლა. ამიკო ზარქუა ხო 300 000-ზე ავიდა და მოკლედ რა. მომშიდა კარგადაც. ისე ამ მაინკრაფტში მოდებს ვერ ჩავაგდებ ბოდიშით, მაგრამ მართლა არ ვიცი მოდები როგორ უნდა ჩავაგდო. ან ისა რა ქვია რა. შეიდერებიც მინდა ძალიან ლამაზი შეიდერები, მაგრამ ვერ ვაგდებ, იმიტომ რომ არ ვიცი ჩაგდება. რავი, სხვები რანაირად აგდებენ, ეგ მაინტერესებს უბრალოდ. მოდი ახლა წავიდეთ აქედან. რა თქმა უნდა, უნდა. ძალიან მომშივდა ბიჭო და დავქრა თუ ვაფშე ნავითხოვ არ გავცურო აი ეს პირდაპირ, მაგრამ არსად მე ამას დასასრული არ იქნებოდა აზრი. აუ ძალიან მომშივდა, მოდი ახლა იქ ამას ეს რატომ დავდგი ვერ ეგ კი არა. იგი სმოკერი. სმოკერი უფრო სწორად. მოდი აქ ხეთი უნდა შევწვეთ, თორე შანსი არ არის სხვა გზა. არ არის საერთოდ. აძინ და ძალიან მშია და მე ცოტა ხეს მოჭრია იქ. მაინც. ბიჭო, აი ამ ბიომში დავრჩე? ვერ გამიგია. დავრჩე, არ დავრჩე, დავრჩე და არ დავრჩე. ჯობია არ დავრჩე, იმიტომ რომ ეს ბიომი არ მომწონს რა იქ. საერთოდ არ მომწონს ეს ბიომი. აი ესე და აჰა, იგი სმოკერი მაგარია რა, დაამატეს ამ თამაშში, თორე სანამ ეხლა ფურნეისით გამოიწვება ყველაფერი, ისა საჭმელი, მე 2 საათი იქამდე გავა შეჭამე რა, მაგრამ ამას რომ დავაჭიროთ, ხო? ძალიანაც კარგია. ესეც ორი ცალი დამრჩა. ოხ. ესენი წერაქვით ახლა ტყდება რა თქმა უნდა. ოხ, ჩემი სად გადავრჩი. მოდი ახლა მას ვიზავ რა თქმა უნდა, მოჭრათ კრაფტი თეიბლი, თორე შანსი არ არის. რო არ ღამდება, ეგ უკვე კარგი არის ძალიან. როგორც სინამდვილეში ღამდება, მალე. ის ზაფხულში იმენა ღამდებოდა 9 საათზე ხოლმე, ახლა კიდე 6 საათზე ღამდება. ძალიან მალე გავარდა ეს ზაფხული რა, ძალიან მალე გავარდა. ეხლა მგონია რომ გუშინ მქონდა მეოთხე კლასის დასასრული იმენა. ანუ მზეიმი. ანუ რაც არის. იმენა რა ვიცი რა. ეს თვე საერთოდ სკოლაში არ დავდივარ. იმიტომ რომ ცუდად ვიყავი და 1000 რაღაცა და ეს კვირა და მაშ შემდეგ კვირიდან უკვე წავალ სკოლაში რა. ეხლა მოდი წავალ, ვიაროთ აბა ერთი სად წავალთ მაინც. ამას ხო დასასრული არ უნდა ჰქონდეს ამ ბიომს. როგორც მე ზიზღება ხოლმე მაინკრაფტში. ეს ის ბიომი არ არის? ისა, ქიმერა გაჩნდა აქ ადრე, როგორც მაგის ვიდეოს უყურებდი, აქ გაჩნდა და მერე აქედან წავიდა. ეხლა მართლა მაგრე რო იყოს ბიჭო, სულ გავაფრენ იმენა. Minecraft hardcore-ის ვიდეოებს რო იღებდა ქიმერა, ძალიან კარგი ვიდეოები იყო, მაგრამ აღარ იღებს. Minecraft-ის ვიდეოებსაც ისა იშვიათად იღებს ხოლმე. მოდი ახლა ეგ crafting tables დავდგავ და საწოლს დავიქრავთ, თორე ახლა უკვე ღამდება თან. საწოლიც დავიქრავთოთ. ცოქა და დავიდგათ აქ. ადგილი უკან გაჩენის ადგილი მოინიშნა. არ მინდა ოღონდ აი ეგ ეხლა ეს იმას ქნი რა. დაიცინე, რა იცი. ო, არაფერი კარების ხმა იყო. ოპა, ცვლის დაიცინა. ტკბილი ძილი. ტკბილი, აუ ტკბილი ძილი. აი ზამთარში იცი რა მყვარს. აი რა თოვს და შიგნით კიდე რო გძინავს, იმენა ეგ მომენტი არის რა. რაც ტკბილი, აუ როგორ მინდა ეხა ძილი, მაგრამ ვინ დაგაძინებს ბრატან? ჩვენ არ გვეძინება. დაღლილები არ ვართ. ანუ უნდა კარგად ვირბინოთ, დავიღალოთ ესა ისა და მერე რო დავიღალებით, მერე მოგვინდება ძილი. ოღონდ ღამე იქნება უკვე. ძალიან მალე გადის მართლა დრო უკვე. უკვე პირველი საათი გახდა. ოღონდ დღეს ვერ დავდებ ვიდეოს, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა მართლა ისე ძაღლების ხმისათვის. ერთი ამათიც. ძვალი მე არ მაქვს არაფერი, თორე მოვითვინიერებდი. გამოქვაბული, მაგრამ წყლით ცავს. ბიჭო, უნდა გავცუროთ, თორე შანსი არ არის აქედან ვერ გავაღწევთ. ორი ცალი ხორცი მეყოფა. მოდი გამოვწვავ საჭმელს და ეგრე წავალ, თორე შანსი არ არის ახლა იქ რო გამითავდეს საჭმელი, ვერსად ვეღარ იმას იზამს შუა გზაში. ხო და ამიტომ ხევით დამჭირდება, უნდა წავიღო. აი იქიდან უნდა მოვჭრა და წავიღო. ეს ამ ნერგებსაც წავიღებ. აი რა იცი რაში გამოგვადგება. აქედან რანაირად დავხტე. ავიდე უფრო სწორად. აჰა, იგი აქედან ავალ. მშვენიერად. იმედი მაქვს ახლა ეგ ხე იქნება. კი არის აქა. აი ამ ხეს მოვჭრი და წავალ. მეყოფა რა. და იციდეთ. შიდი. ეს და აი ეს. მოდი, აქ დავასრულოთ ეს ვიდეო. თუ მოგეწონათ ვიდეო.